Patriarhis brzanebit, Bagratis tadzarze sarestavratsio samushaoebi droebit unda shechertes amis shesakheb utsmindes mas sakvirao kadagebis dros ganatskhada. Patriarhis brzaneba sazogadoebashi gamokhmaureba ukve moqva Rabedielis Bagratis tadzars. Patriarhis ganatskhadebas khelisuphleba jer ar gamokhmaurebia. Am შენებულობას თუ რესტავრაციას და მე მინდა ვთქვა, რა თქმა უნდა, ბევრი რამ არის არასწორად გაკეთებული. Patriarhis თქმით, ბაგრატის ტაძარზე ბევრი რამ არასწორად კეთდება. Რესტავრაცია თვითნებურად და საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად მიმდინარეობს. მე გავეცი ბრძანება, დაიწერა ბრძანება, რომ დროებით შეჭდეს სარესტავრაციო საქმიანობა ბაგრატის ტაძარში. Patriarhis განცხადებას დადებითად აფასებს ისტორიკოსი მარიკა ლორთქიფანიძე, თუმცა ნაკლებად სჯერა, რომ სარესტავრაციო სამუშაოების შეჩერება უკვე გაფუჭებულ საქმეს გამოასწორებს. Მე ვთვლი, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილებაა, თუ გვიან არ არის უკვე. იმიტომ რომ მე უკანასკნელი ხანების გადაცემების მიხედვით, როდესაც გაჩვენეს კიდეც რა არის გაკეთებული და როგორ არის, დამსჯერთა ბეჭდილება, რომ საეჭოა, რომ კიდე რამე მოხერხდეს. Მხატვარ გია ბუღაძისთვის საპატრიარქოსგან ამგვარი განცხადება მოსალოდნელიც იყო და ბაგრატის ტაძრის ძველი დიდების დაბრუნებისთვის საზოგადოებას ასეთ გამოსავალს თავაზობს. Სასურველი იქნებოდა, რომ თქვათ, ის ქვეები, რომლებიც ისტორიული ქვეები იყო თავის ადგილზე დაბრუნდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს მინაშენი თუ მიმატება და თქვათ, აბსოლუტურად მოგონილი რას გარკვეული ჩართვები, თანამედროვე ჩართვები, რა თქმა უნდა, მოშორდეს ისტორიულ ტაძარს. ხელოვნებად ცოდნე ლალი ანდრონიკაშვილისთვის ბაგრატის ტაძარი უკვე შეცვლილი ტაძარია. მას ჯერ არ აქვს პასუხი კითხვაზე, როგორ უნდა გაგრძელდეს სპეციალისტების მუშაობა, თუმცა საზოგადოების აქტიურობას ამ საკითხზე აუცილებლობად მიიჩნევს. აი ეს რაღაცა ავანტყოფური ამბიცია, რომ გასრულებული იყოს რაღაცა თარიღისთვის, ვიღაცა კონკრეტული ადამიანის თვითმიზნური რაღაცა მიზნისთვის, ეს არ უნდა მიიღოს ქვეყანამ და არ უნდა მიიღოს არა მარტო ისტორიის დამცველმა ან ძველი ხელოვნების მოყვარულმა. ბაგრატი მეტია, ვიდრე ხელოვნების ნიმუში. ბაგრატი არის ჩვენი სულიერება და მე მგონი არ უნდა მივცეთ არამის არავის საშუალება, რომ ეს შეგვილახოს. ბაგრატის ტაძარზე უკანასკნელი სამი წლის განმავლობაში სამუშაოები ორჯერ შეჩერდა. პირველად 2009 წლის ოქტომბერში საპატრიარქოს განცხადების საფუძველზე, თუმცა სამუშაოები კვლავ გაგრძელდა და მეორედ 2010 წლის დეკემბერში პრეზიდენტის სიტყვიერი ბრძანების საფუძველზე შეწყდა. ზეგლედაცვის სამინისტრო დუმს, თუმცა მათ მიერ ბოლო დროს გაკეთებული განცხადებების მიხედვით სამუშაოები ბაგრატზე სექტემბერში უნდა დასრულდეს. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აზრით, სკოლებში მანდატურების ინსტიტუტის საკითხის შესასწავლია ბავშვების აღზრდაში განსაკუთრებული პასუხისმგებლობა მშობლებს, ეკლესიასა და სკოლას ეკისრება, მათ ახალი თაობის სიყვარულით აღზრდაზე უნდა იზრუნონ. ჩვენ კი ამას ყურადღებას აღარ ვაქცევთ. ზედამხედველებად ეგრეთ წოდებული მანდატურები დავურიშნეთ, ისინი კი აზრდიან ბავშვებს, აქცევენ მათ ენის მიმტანებად თავიანთ მასწავლებლებსა და მეგობრებზე. ამიტომ ეს საკითხი შესასწავლია. შიშით ვერ გავზრდით შვილებს, მხოლოდ სიყვარულით და კეთილის სიტყვით უნდა აღზარდოთ ისინი, ბრძანა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ. ეკისრება მშობლებს, ოჯახს, ეკლესიას და სკოლას. მაგრამ ჩვენ არ ვაქცევთ ამას ყურადღებას და დავუდიშნეთ ისეთი ზედამხედველები, რომელიც სკოლებში ეგრეთ წოდებული მანდატურები, რომელიც კი არის ზრდიან ჩვენ შვილებს, აქცევენ მას რაღაც ენის მიმტანა მიაქვს არასასიამოვნო ენა თავის მასწავლებლებზე, თავის მეგობრებზე.
ამიტომ ესაკეთები კიდევ შესასწავლად.